მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავთ გიორგი ღადელია და დაგიბრუნდით დღეს ძალიან ლამაზი ქართული სიმღერით. დღეს მინდა გასწავლოთ ჯგუფი 1/4-ის იასამნის სფერში. პირველი აკორდი არის ლა მინორი ესე შესავალში, მერე მი მინორი. ნუ პირველ აკორდს ეს აკორდები ძირითადად ყველა აკორდი ახსნილი მაქვს მე სხვა ვიდეო გაკვეთილებში და უბრალოდ მოკლედ მაინც გაჩვენებთ თითოეულ აკორდს. პირველადში მეორე სიმი, მეორეში მესამე და მეოთხე. ეს არის ლა მინორი, მეხუთედან ვაჟღერებთ. შემდეგ მი მინორი, მეორე ლადში მეოთხე და მეხუთე, მეექვსედან. მერე ფა მაჟორი, პირველ ლადში ბარე, ექვსიმიანი, მეორეში მესამე სიმი და მესამეში მეოთხე და მეხუთე. მერე სოლ მაჟორი, იგივე პოზიცია როგორც აქეთ, ოღონდ მესამე ლადში, როგორც ისე. და აქედან იწყება. ვაპირებთ მენას. პირველ ლადში, ეს უკვე რე მინორია. პირველ ლადში პირველი სიმი, მეორეში მესამე, მესამეში მეორე. მენას. ჩემი ერთი უკვე ეშვიდი, ანუ ნომინანტორის სეპტაკორდია. პირველ ლადში მესამე სიმი, მეორეში მეოთხე და მეხუთე, მესამეში მეორე, მეექვსედან. ჩემი ერთი ტყვით მტერს დავამარცხე. ისევ აემი. გულიდან თუ ამოიღე. ეფი. ისევ. ვაპირებ სირბილს დემი. თვალებს დავხუჭავ, არა დავხუჭავ უკვე ეშვიდი, თვალებს დავხუჭავ და დროსაც გავასწრებ აემი. გავასწრებ. გულიდან თუ ამოიღე. ვიცი რომ რწმენა დემი. ერთადერთია ეშვიდი, ერთადერთია რაც ფრთებს გაშლევინებს. აემი ისევ. ეცადე შორს ფა, მერე ფა მაჟორი, შორს არ გაფრინდე, ვეძებდი სიტყვებს დემი. მაგრამ მერე ეშვიდი, ბედის წერა თავისი დაწერს აემი. და ეხლა უკვე შემოდის მისამღერი. აემიზე მარჯვენა ხელი ნახეთ. ციდან ჩამოვადი. ნახეთ მარჯვენა ხელი. ციდან ჩამოვარდი. ნახეთ. ორი ჩაყრა, ორი ამოყრა, ნახეთ. ორი ჩაყრა მერე. ნახეთ. მესამეც ამოყრა, ჩაყრა, ამოყრა. ნახეთ. ესაა ხელი. ესე იგი. ციდან ჩამოვარდი, მერე დემი. და ვერ დაგიჭირე, მერე ეშვიდი, როგორც პანტელს უცდის ბავშვი. იგივე. რამდენი სათქმელი დემი, ვეღარ გაგინხილე, მერე ეშვიდი, იასამნის ფერი დავრჩი. იგივე. შენთან მოსვლა უკვე დემი ძალიან გვიანია. ეშვიდია უკვე ეს, მაგრამ მოგონებებს არ შლი. მერე ფა მაჟორი, ჩვენი ყვავილი ხო, მერე დემი, იასამანია, ეშვიდი, ხო და მისურნელში დავრჩი, აემი. მერე არ ვიცი როგორ, აქ პატარა პაუზა, აემზე პატარა პაუზა. მისუნელში დავრჩი. ამაზე მერე არ ვიცი როგორ დემი, მერე ეშვიდი, მაგრამ შენით მისურნელი თანდამდენს აემი. ცდილობ და მერე ეფი, ვერ დავივიწყე. მერე ნახეთ დემი, მიფრინავს დრო და მერე ეშვიდი, ისტორიავე. ალბათ ისტორიას ვეღარც გადავწერ აემი. ერთმანეთს მერე ეფი, თუ არ გავუგებ, ვამბობ ქარებს დემი. ჩვენზე ამ ლეგენდას ეს 7, შემდეგ ამ ლეგენდას სხვა ვერ გაიგებს, აი ემი. როდესაც დრო დაგვაბერ, ეფი, დრო დაგვა, თუ გინდათ F major აიღეთ. დრო და ეს ლამაზია ძალიან. F major ესე იღება. ესე იგი პირველადში მეორე სიმი, მეორეში მესამე, მესამეში მეოთხე და მეხუთე და მეექვსე სიმს ამკითებთ. პირველი სიმი აღიარა, ანუ მოკლედ. როდესაც დრო დაგვაბერებს, კალამი ვერ წერს, დემი. კალამი აქცევს, ეშვიდი, იასამნისფერს. ნუ მერე ისევ მისამღერი, წიდან ჩამოვადი, ეს ადგილია ისევ, აღარ გავიმეორებ, იმიტომ რომ ერთი და იგივეა. მერე არის ესეთი რაღაცა, ნოტების გარეშე, ანუ არის ინსტრუმენტალი რიტმული ნახაზია და მაგ ადგილას არის ეს ნოტები ამბობს დროს, სტროფები არ წერს, გონება შენ გითხოს, გონება შენ გისმენს, ნოტები ამბობს დროს, სტროფები არ წერს, გონება შენ გითხოს, გონება შენ გისმენს. ეგ არის სულ აემი, დემი და ეშვიდი. ამ ბოლო ადგილას. ნოტები ამბობს დროს, კალამი აღარ წერს, გონება შენ გითხოს, გონება შენ გისმენს. სულ ეს არის მეტი ისეთი თვლილება არ გვაქვს, მაქსიმალურად ვეცადე რომ მარტივად გამოსულიყო სიმღერა. ხოლმე ეს არის. მაშ ესე დაწერეთ თქვენი თხოვნები, გამოიწერეთ ჩემი არხი, გააქტიურეთ ზარის ღილაკი და დამიწერეთ თხოვნები, ვისაც რა აგნებავთ, სიმღერა იქნება თუ ნაწარმოები. ყველას რა თქმა უნდა ვერ გავითვალისწინებ, მაგრამ ვცდილობ რომ რაღაცა შევასრულოთ თხოვნები და გავარჩიო ის სიმღერები, რაც თქვენ გსურთ. მომავალ შეხვედრამდე.